Экзотикури ფრინველები ცავს ეცალკოტი, სადაც ამ ფრინველებთან კონტაქტს თავისუფლად შეძლებთ, დაგხვდებათ გურჯაანში. კონტაქტურ პარკს საკუთარი ძალებით უკვე 5 წელია აშენებს გოგა შავშიშვილი, მაშანა დიდებაშვილი და ზვიად ყარაულაშვილი ესტუმრნენ. ყველაზე მეტად უყვარს მწვანე მასა და დღეში საკმაოდ რა ბევრს ჭამენ, ალბათ 40 კილოზე მეც წვილი მწვანე მასას. Არ არიან აგრესიულები, როგორც ტანით დიდი ზომის ფრინველი. არ გახლავთ აგრესიული. ინტერნეტ კონტაქტურია ჩვენს კონტაქტურ პარკში და ბავშვებთან ერთად გაიზარდნენ, რომ არ გამოხატავენ აგრესიას. ჯერ სულ რამდენიმე თვისები არიან და როგორც ყველა პატარა, ისინიც ცელქობენ. სირაქლემების ნახვა შუაგულ კახეთში, გურჯაანში, გოგა შავშიშვილის კონტაქტურ პარკშია შესაძლებელი. წლების წინ ეს ადგილი ეკალ ბარდით ყოფილა დაფარული. გოგამ ნაგავსაყრელის გასუფთავება და ვიზიტორებისთვის ბილიკების მოწყობა 5 წლის წინ დაიწყო. მალე აქაურობას მწვავე ნარგავები შეემატა. ეზოს დეკორაცია და ვოლიერებიც საკუთარი დიზაინით მოაწყო და ეგზოტიკური ფრინველებიც მოაშენა. ამბობს, რომ ფრინველების პარკის შექმნის იდეა მისი ბავშვობის ოცნება იყო. როგორც ამბობენ ადამიანები, რომ ოცნებები სრულდება, მე ჩემი ბავშვობის ოცნება ავისრულე. ძალიან მიყვარდა ფრინველების ხატვა და ჩემს წარმოსახვაში ლამაზი ფერადბუმბულიანი ფრინველები ფაქტიურად ჩემს პარკში გავაცოცხლე. და ის ბავშვური, ასე ვთქვათ, ჯადოსნური სამყარო შეუქმენი მე სხვა თანატოლ მეგობრებსაც, მათ შვილებს და იმ პატარებს, რომლებიც ასე ხშირად მოდიან და ჩვენი პარკის სტუმრები გახლავთ. კონტაქტურ პარკს 9 ჰექტარზე მეტი ტერიტორია უკავია. სიმწვანეში მწკრივად ჩარიგებულ და ბადით შემოფარგლულ ფერად ვოლიერებში ფრინველთა ნაირსახეობაა წარმოდგენილი. კოლუმბიური ბრამას, ლიმონისფერი კოხინხინის, ასევე როდაილენდის შინდისფერი ბუმბულის მქონე და აი ამ ცემანის შავი ქათმის ჯიშები. ფრინველთა პარკის ბინადართა შორის მსოფლიოში ყველაზე ლამაზი მანდარინის და კაროლინის იყვის სახეობებიც ყავთ და ინდური ფარშევანგებიც. ბევრია ისეთი ჯიშის ფრინველი, რომელიც საქართველოში გავრცელებული არ არის. ჩემი დილის რუტინა იწყება მათი კვებით და ყოველ დილა ვკვებავ ასე ფრინველებს, ხილის და მარცვლეულის ნარევს ვთავაზობ. ზამთრის პერიოდში ჩირეულებით ვკვებავ სხვადასხვა ხილის ხმელი ჩირეულით, რომ ის ვიტამინები არ მოაკლდეთ, რაც ბუნებრივ პირობებში აქვს აკვებად და ასე ხელოვნურად ვცდილობ კვების რაციონის და მენიუს გაუმჯობესებას. პარკს ყველა ასაკის ვიზიტორი სტუმრობს, უფრო ხშირად მოსწავლეები. დამთვალიერებელს გიდობას თავად მასპინძელი უწევს. ამბობს, რომ პარკს ჯერ კიდევ არ აქვს ოფიციალური სტატუსი და დამთვალიერებლებისთვის გადასახდელი თანხა არ არის განსაზღვრული. აქედან გამომდინარე, ვიზიტორების მიერ გაღებული შემოწირულობებით არსებობს, რომელიც ფრინველთა სრულყოფილ გამოკვებასაც ვერ უზრუნველყოფს. დენდროპარკის შექმნა ჩემთვის იყო მთავარი მოტივაცია, რომ აი ესეთი ლამაზი ფრინველების პარკი ქონოდა კახეთში და სწორედ ეს განვახორციელე კიდევაც. თუმცა ეს მაინც მინიატურული გახლავთ და აქვე მინდა აღვნიშნო ის ფაქტიც, რომ მე ფრინველეებისათვის ხელისშემწყობია. თუ არსებობს ფერმერთა სახლი და სხვადასხვა საზოგადოებრივი ჯგუფები არსებობს მეგობრული ურთიერთობები, სხვადასხვა ფერმერული ხასიათს გულისხმობ, აი მეფრინველეობისთვის არ არსებობს ისეთი სივრცე და გარემო, სადაც ფრინველების მოყვარული საზოგადოებისათვის თავშეყრის ადგილი იქნებოდა. ერთადერთი პრობლემა გახლავთ კიდევ, როგორც საკვების მოძიება გახლავთ ჩემი უპირველესი პრობლემა, ინფორმაციის ნაკლებობა საზოგადოებასთან. ცნობადობაა ნაკლები, რომ არსებობს ასეთი პარკი შექმნილი, სადაც შეუძლიათ ფრინველების მოყვარულთა საზოგადოებას დაათვარიელონ, დააკვირდნენ და გაეცნონ სხვადასხვა ჯიშის ფრინველებს. იმისათვის, რომ ფრინველთა პარკში მობინადრე 200-მდე ფრინველს კვებასთან ერთად პრევენციის მიზნით ვაქცინაცია და ზოგჯერ ქირურგიული ჩარევაც სჭირდება, სასულიერო განათლების მქონე გოგა შავშიშვილმა ვეტერინარის პროფესიის შესწავლა გადაწყვიტა. ჩვენი პარკის ბინადრები ბუნებრივია მოითხოვდნენ პროფესიულ ცოდნას მათი როგორც მოვლის,
ასევე გაზრდა განვითარებისთვის შემეძინა მეცოდნა და გადავწყვიტე ვეტერინარიული ცოდნა შემეძინა კაჭრეთის კოლეჯი აისში. ასევე ვეტერინარიული ჩარევები ყოველთვის საჭიროა ფრინველებში და განსაკუთრებით რამოდენიმე დღის წინაც არ აღმოჩნდა ისეთ ამბავში. სირაქლემამ დაიზიანა კანი და ვცდილობდი ქირურგიულ ჩარევას. თუმცაღა დაექვემდებარა მკურნალობას და გაკერვა არ იყო საჭირო მისი კანის. მალამოებით უკვე შეუხორცდა და კარგი შედეგი მივიღეთ ჩვენ. გოგა შავშიშვილს სურვილი აქვს, რომ მომავალში პარკს რამდენიმე ცხოველი, ასევე გედები და ფლამინგოები შემატოს და მიმზიდველი გახადოს როგორც შემეცნებითი ხასიათის აქტივობებისთვის, ასევე უცხოელი ტურისტებისთვის.